დაგვენახო სად არის გამგებელი, სად არის დეპუტატი. ესე კი არ უნდა იყოს. გამოვიდეს ხალხში, ხალხი წარჩეულია და თქواس ხალხთან ის ერთი დელი სიტყვა, ხალხო დამშვიდით, დამწყნარდით. ძმები ვართ, მეგობრები ვართ, ერთად ვიცხოვროთ, სიმშვიდე გქონდეს. და დაგვემართა ხალხო რა. ეს პრობლემა მართლა არის ყველაზე სამარცხვინო თითეული ქართველისთვის, რომ ეს პრობლემა არსებობს, მეგი? იმიტომ რომ ჩვენ უხერხულად, მე უხერხულად ვგრძნობ თავს, როცა ვიღაცა მაყენებს მე მეორე მხარეს. ეს სიტუაცია დაახლოებით 4 კვირის წინ დაიწყო. ჩვენი მოთხოვნა იყო ერთადერთი კვირაში ერთხელ პარასკევობით 15 წუთიანი ლოცვის შესრულება, მაგრამ როგორც მოგეხსენებათ, არ მოგწეს ამის ნება. აი 2 დღის წინ თქვენც მოგეხსენებათ, მეუღლე მიცემეს გუშინ მამამთილს დახვდნენ. თქვენც კარგად იცით, ხელი აწიეს საღამოს, რა თქმა უნდა, აგერ ბიჭებს ქვა ჩაარტყეს თავში და თქვენც კარგად იცით, რომ როგორ არიან აი ბავშვები, ნაღდათ ვერ წარმომიდგენია, როგორ უნდა ვიყოთ სამი შვილის დედა, ბავშვები სკოლაში გაგზავნა, ქუჩაში გადასვლა, როგორ უნდა გეშინოდეს. წარმოიშვა ახალი პრობლემა, რომელიც უკვე მართლა პრობლემა არის და დიდი თკივილი გამოიწვია ამას სოფელში და გახლეჩვა კი არ გამოიწვია, გაგლიჯა სოფელის შუაში, მართლა უფსკრული გააჩინა და ეს არის რელიგია. რელიგია, რომელსაც ნორმალური ადამიანი ვერ უნდა ეხებოდეს, ამას და განათლებული ადამიანი და ამ დროს, რომელიც ის ჩემ რელიგიას ეხება და მიგძალავს, მეუბნება, რომ შენ ისტორია არ იცი. შენ თუ ისტორია იცი და შენ თუ რელიგიას პატივს სცემ შენსას, რა თქმა უნდა, ჩემსასაც უნდა ცე პატივი. თუ კი შენ ღმერთი გწამს და რელიგია გწამს და სამი დღეა, რასაც მეუყურებ, მე ფაქტიურად ერთი სიკვდილი, რას გურულის გამონათქვამი არის, ერთი სიკვდილი გავათავე მართლა, ასე იწვიან გურულები და არ ვიცი რა შერიგი, მე მაინც შერიგება მინდა. არა ვარც იმის მომხრე, რომ ჩვენს მეზობლებთან, ჩვენთან ცხოვრებლებთან რაიმე კონფლიქტი გქონდეს. არანაირ ნიადაგზე აქ ამდენი წელია, მე ჯერ ვარ 8 წელია და მონაყოლითაც ვიცი, რომ არასდროს ამ სოფელში არანაირი მეზობლებს შორის დაპირისპირება არ ყოფილა. არავის არ აქვს, არც უფლება აქვს, არც სურვილი არ აქვს ამ ჩვენს მოსახლეობას, რომ დაუპირისპირდნენ და რაიმე ლოცვაში ხელი შეუშალონ და არალოცინონ. არც შეუშლიათ. თითქოს იყო გარიგება, რომ ან მუსლიმთებს დაპირდნენ მეჩეთის აშენება. რატო დაგპირდებოდნენ მეჩეთის აშენებას, როცა ჩვენ მეჩეთის აშენება არ გვინდოდა, არ გვითხოვია. ეს ერთი წლის წინ თებერვლის 3 თებერვალი იყო, თუ არ ვშდები, აქრო პირველად 3 თებერვლის მერე გვაქვს ეს სამლოცველო. ჩვენ გვინდოდა უბრალოდ სამლოცველო. შევკრებილიყავით პარასკევ დღეს და გვესაუბრა გველოცა, გვესაუბრა რელიგიაზე. ანუ იმ ჩვენ წინააღმდეგ ზღვარს იმას ეთქვა, რომ ღმერთი რას გვასწავლის, ყურანი რას გვასწავლის, რა არის კარგი, რა არის ცუდი. ვიზდებოდით ჩვენ ამაზე და ნუ გვინდოდა ეგა კვირაში ერთი დღე, ერთი საათი. ხო და ამას მოყვა, რომ ამას გარიგება პოლიტიკური ვიღაცამ ეხლა მოითხო ხელი თავის წისქვილზე ასხამს წყალს, რომ თითქოს ჩვენ აქ დიდი რაღაცა საკომპლექსო არის, გვინდა აშენება, რაღაცა უნდა აქ აკეთდეს, აქ მინარეთი, აქ თურმე თურქია. ეს არის ყველაფერი სიცრუე. არანაირი თურქი, არანაირი აქ აშენება, არანაირი მშენებლობა. ჩვენ რაც გვინდოდა ის გვაქვს და ვითხოვთ, რომ ეს უნდა გქონდეს. ჩვენ არ ვითხოვთ მეჩეთის აშენებას. საერთოდ მოხდა პირველ დღეს, როდესაც ჩვენ გამოვთქვით პროტესტი. პროტესტიც არ გამოგვითქვამს, შევხვდით უბრალოდ რაიონის გამგებელს, სოფლის წარმომადგენლებს და გვინდოდა გაგება, რომ რა ხდებოდა უბრალოდ, რატომ იყო ეს, რა იყო, რისგან იყო ეს წარმოქმნილი და ეს ამბავი და მაშინ იყო მოლაპარაკება და საკმაოდ მშვიდად შეთანხმდნენ ყველაფერზე. დაიშალნენ, მაგრამ შემდეგ უკვე არ ვიცი, ვიღაცის მიერ მოხდა არანაირ, შეიცვალა ეს ყველაფერი და დაირღვა ეს შეთანხმება, რაც მოხდა მაშინ.
აი შეთანხმება ის იყო რომ ამ სოფლის უხუცესები ვინც იქნებოდა ამ სოფლის წარმოადგენ ილოცავდნენ თავიანთ სალოცავში და შემდეგ ერთი კვირის შემდეგ უკვე სხვა მთელი რაიონებიდან იყვნენ ჩამოსულები და გაისქნეს რომ არავის შეუშლია მაგათთვისაც ხელი რომ არ ელოცათ მაგრამ ეს შეთანხმება ხომ იყო რომ მხოლოდ სოფლის მაცხოვრებლები ილოცებდნენ აი ესეც ცოტა გამაღიზიანებელი იყო გუშინაც ერთ-ერთმა რაღაცა სოციალური ქსელი ცოტა ამანაც დაძაბა ის თავის აზრს წერს ის თავის აზრს წერს და ყოველს მოსაწონს ვერ დაწერ ხო იყო მასშტაბლებების გავრცელებაც თუ არ მოვლია ეს ბავშვები ჩვენ მაინც გავაგრძელებთ სკოლას. 10 ბავშვიც რომ იყოს, იქნება ჩვენი სკოლა. ნახოთ რა იქნება. ქრისტიანია თუ მუსლიმი? აი გარჩევა შეიძლება? ერთ სკოლაში სწავლობ, ერთ სოფელში ცხოვრობ, გვერდი გვერდ ცხოვრობ, მაინც აღდაჩეულებელი ახლა. ტრობა და შუღლის ჩადება ბავშვების სკოლში და ხომ უნდა იყოს მომავალითაობა მეგობრულად, მეზობლურად? გავი იმედია ყველაფერი კარგად იქნება. ჩვენ მშვიდობის გარდა არაფერი არ გვინდა და წრეში ერთხელ ლოცვა, 15 წუთიანი ლოცვა. მე თუ ეკლესიას აღვიქვამ რომ ღმერთის სახლია და იცი რომ ღმერთი ერთია, მე საერთოდ ლოცვისთვის შემოვდივარ და იმ ღმერთის წინაშე ვიჩოქებ და ლოცულობ, ხო? ამის შემდეგ შენ რაღა უფლება გაქვს? მე თუ ის აღვიქვი 20-23 წლის ბიჭი ვიყავი ბავშვი რომ ეკლესია შენდებოდა და მე ვიყავი პირადად მარხული რომ მუშაობდი ეკლესიაზე. მე თუ ის აღვიქვი ამ ასაკის ადამიანმა რომ ეს ღმერთის სახლია და უნდა ვიმუშაო აქ დედა ჩემანო იმ გაჭირვებულ პერიოდში რომ ის გამიმზადა სადილი და ჩავიტანეთ არც იმას ვამადლი ღმერთის წინაშე ვამბობ ამას უბრალოდ რატომ ამბობთ ჩვენმა მეზობელმა ქრისტიანმა ამნაირი თქვა ქალბატონმა რომ აქ რომ მეჩეთი შენდებოდეს მე არ ჩავიტან იქ საჭმელს ვარო ეს იმდროინდელი წამოსული აქ ახლა ყოველას მე ოჯახში ხუთ წევრიან ოჯახში ერთი იქნება განსხვავებული აზრის ხომ მე თანხმები თამაში და ვიღაცა ერთმა შეძლო და მოახვია დანარჩენებს თავზე ის არასორი. ამას დღეს არც მართლა სოფელმა სოფლის სახე დაკარგა და ხალხმა ადამიანობა დაკარგა. შეიძლება კანონი მათ მხარეს არის. ვიცი რომ კანონი მათ იცავს და ეს მათ აქვთ ყველანაირად ამის უფლება, მაგრამ ამ ქრომ ცხოვრობა 50-60 წელი ცოტა ხომ უნდა გაითვალისწინო შენ რომ ეხმარები და ეხმარე ხო შენი სურვილით ეხა არავის ძალით არ უთხოვე შენი სურვილით ეკლესიის მშენებლობაში რომ ეხმარები უნდა უთხრა იმ შენს მეზობელს რომ მე ეს მინდა ხომ შეიძლება რომ ცივილურად აი ესეთი მოლაპარაკებით ერთ ურთიერთ გაგებით სიყვარულით რომ გადაწყდეს ეს ამბავი ყველაფერი თავიდანვე რომ მე თქვა იქნებ ხო იქნებ წამოსულიყვნენ და იქნებ მართლა დაძგმოდნენ გვერდში თავიდანვე ჩუმად რომ არეკეთებინათ ეს საქმე მხოლოდ ამ აკაური მოსახლების გვერდის ავლით ჩუმად არ უნდა გაკეთებულიყო اشهد ان محمد رسول الله الله اكبر الله მე იმდენად მიყვარს ჩემი სოფელი და ჩემი ბუკნარლობა რომ ჩემ Facebook გვერდზე მიწერიან უგზარი ბუკნარელი ანუ გვარი არ მიწერია და ბევრს გონიო და ასლების განმავლობაში მაქროს ჩემი გვარი იყო და მე გუშინ წინ ერთმა ძალიან უახლოესმა ჩემმა გურულმა რომელიც ოჯახებით ახლოს ვიყავით იმან მითხრა რომ ეგ წაშალეო შენი Facebook გვერდიდან რომ ბუკნარელი ნუ გიწერიაო ანუ მე უკვე ბუკნარელი აღარ ვარ და თურმე ერთ დღეში შეიცვალა ყველაფერი და ჩემი ბუკნარლობა მაგრამ არა მე ბუკნარელი ვარ და ქართველი ვარ და ამათ მოუკვდები ბუკნარელად და ქართველად. ისეთი თემაა რომ
ვერც იტყვი რაღაცა ზედმეტი რო თქვა, ვიღაცას არ მოეწონება, ვერ გაგიგებს. ძალიან ფაქიზი რთული თემაა. აი ძალიან რთული თემაა, ისეთი რომ ის ვერ გაგიგებს, ის რომ იტყვის შენ არ მოგეწონება და აი ამიტომ მართალია თავის შეკავება ჯობია ყოველთვის, მაგრამ ახლა ჩვენ ადამიანები ვართ და ყოველას ნერვები გვაქვს და ყველაფერს ვერ გააკონტროლებ რა, რასაც მაქსიმალურად ვცდილობ, მაგრამ იქნებ ისეთ ძალიან იმაზე არ გადადიო, მაგრამ იქნებ რაღაცა მეც წამოწდა და არ მოეწონათ ხომ ამას, ამიტომ ხომ არ უნდა გამომეკიდო და შენ ხომ არ უნდა ჩამქოლო. ის ხალხიც ჩვენი მეზობელია, ჩვენი კეთილის მოსურნეა, ჭირსა და ხინში ერთად არიან. ამიტომ ეს არ უნდა გაგრძელდეს. იმედგანაც უნდა წამოვიდეს დათმობა და ჩვენგანაც აუცილებლად მიიღებენ. ჩვენც რომ დავუთმობთ, იმათაც უნდა დაინახონ და ისინი იმათაც უნდა დაგვითმონ და უნდა შევრიგდეთ. სხვა გზა არ არსებობს. ვაგე გვერდით ყავს ქრისტიანი მეზობელი, ძალიან კარგი ურთიერთობა ჰქონდა. იმედია ასეც იქნება, მერე იმედია ასეც იქნება, არანაირი დაყოფა, არანაირი ცალ-ცალკე ცხოვრება. ყველა ერთად მეზობლურად და მეგობრულად ვიყავით და იმედია ასეც იქნება. არ მინდა დავასახელო ის პირები, ვინც აღარია, რომ ჩემ ქართველობა დააყენეს ეჭქვეშ და მე მინდა მარი გამასალება შევიკითხო, თუ ქართველი არ ვიყავი ვეთქის ყავსას, რატომ მიკითხავდი და რატომ აზე პირებიებდი, მარი გამასალება და არ მე არაფრის მასა დაბნები, არც ის სამლოცველო, არც ის სამლოცველო და არც ეს დარ. როცა ის დაიბება ამ რელიგიური კაჩეების სამ. ედო, აქ შელაბარაგები იყო. ელოა ფალაკობდეს, მაგრამ ეს რომ აღარ მოხდეს, ამარი სიცოცხლე და ამარი გაჩევები, ერთხელაც ამოდა თუ და დამთან. ჩვენ არა გვაქვს შესარიგებელიც არა გვაქვს არაფერი, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს არ ვერდუმ. მე ბეტო შენთვის, ძარისთვის აგონა, ჩემ ხელში გასილები ხარ. ჩემი შვილები ხარ, ჩემი ძლია სიცოცხლე დავწყო. ძმობა არის ორფერი, ვერ ვიცი რომ ძმობა არის ორფერი. ძმობა გამიგე. ამიტომ ჩვენ დაპირისპირდით. მოდი გავახახე ხარ და ჩამოვარდო ხე. მოდი ჩამოვარდო. აბა, ჩამოვარდო.